ქართული ოცნების წევრს გიორგი ნატროშვილს გურჯაანის რაიონულმა სასამართლომ 30-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. პროცესი ადვოკატებისა და ოჯახის წევრების გარეშე ჩატარდა, რადგან მათთვის პროცესის დრო უცნობი იყო. დაკავებულის მეუღლის განცხადებით, გიორგი ნატროშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის საფრთხეშია. შეგახსენეთ, პოლიციამ ქართული ოცნების წევრი გიორგი ნატროშვილი 22 ივლისს ხულიგნობის ბრალდებით დააკავა. საათი რა თქმა უნდა არ იყო ცნობილი ჩვენთვის. დილის 11 საათი დამეკავშირდით და მითხრეს, რომ 12-ის 15 წუთზე გამართებოდა სასამართლოს ხდომა. მე რა თქმა უნდა მაგ დროისთვის ჩამოვედი, მაგრამ უკვე დამთავრებული არისო მითხრეს სასამართლო პროცესიო. ადვოკატისთვისაც არ იყო ცნობილი სასამართლო რომელ საათზე ტარდებოდა. ესენი მე როგორც ვიცი, ვალდებულები იყვნენ, ადვოკატს დალოდებოდნენ 3 საათის განმავლობაში, მაგრამ არავინ არ დალოდებია საერთოდ.